А як ерида душмани модин? Საქართველოს ხმა. Торе ვიდიო და რა? Торе მე დიხარ, генაცერე, торе. გიორგია შენი პროექტია. ზაზა დავითაია. ორშაბათს და ოთხშაბათს. 18-სა და 19 საათზე. უსმინე. და გაიზიარე. გიორგია შენი პროექტია. იყო დრო, როცა ეახტერი და დუშმანი მოდიო. საქართველოს ხმა. თორე ვიდიო და რა? თორე მედიხარ, გენაცერე, თორე. გიორგია შენი პროექტია. ზაზა დავითაია. ორშაბათს და ოთხშაბათს. 18-სა და 19 საათზე. უსმინე. და გაიზიარე. გიორგია შენი პროექტია. იყო დრო, როცა ეახტერი და დუშმანი მოდიო. საქართველოს ხმა. სამშვიდობისა პატრიციამულო რადიომსმენელებო და ონლაინ მაყურებლებო. იყოფებით FM 107.19 დიაპაზონზე და უსმენთ რადიო საქართველოს ხმას. ეთერშია გადაცემა გიორგია შენი პროექტია, ჩემი სტუმარი ბრძანდება გიორგია შენი პროექტია საქართველოსში განმახორცელებელი და ამ პროექტის დამფუძნებელი, თბილისის საკრებულოს ყოფილი თავმჯდომარე, ქართულ-ამერიკული რესპუბლიკური ალიანსის საქართველოს წარმომადგენლობის ხელმძღვანელი, ვეტერანთა სახელმწიფო სამსახურის ყოფილი დირექტორი, ბატონი ირაკლი შიხიაშვილი. ჩვენ სამწუხაროდ უნდა ვესაუბრა აღშენებლობაზე და ჩვენი გადაცემები გიორგია შენი პროექტიას ფარგლებში უნდა ყოფილიყო აღშენებლობის თემაზე, მაგრამ საქართველოს წინაშე მომდგარი განსასწრების გათვალისწინებით გვიწევს საუბარი კვლავ იმ მიდგომაზე, იმ წინამდებობრივ პროცესებზე, რომელიც აი საფრთხის წინახსადგომად არის საჭირო და აუცილებელი. სამწუხაროდ ხელისუფლებამ მიკამდე მიიყვანა საქმე, რომ ხალხისგან, ხალხის დახმარების გარეშე მას არ შეუძლია თავი გაართვას მომზადებას. ეს ისედაც არ შეუძლია არც ერთ ხელისუფლებას. ისედაც არ შეუძლია, მაგრამ ფაქტობრივად ეს უკვე ფაქტობრივად გამოიკვეთა და მან კარგი დარტყმა მიიღო, გაკვეთილი მიიღო. აი როგორ წარიმართება და ეს საარჩევნო პროცესი მშვიდობიან ფარგლებში ჩაივლის თუ არა, ამაზე ბატონ ირაკლი შიხიაშვილი გვესაუბრება. მას ძალიან დიდი საარჩევნო გამოცდილება გააჩნია და ალბათ ჩვენს მსმენელებს დააინტერესებთ მისი პოზიცია. გთხოვთ ბატონო ირაკლი. პრინციპში ჩვენში დიდი მადლობა მივესალმები ჩვენს მსმენელს და მაყურებელს. მე ერთნამის თქმა მინდა პირველ რიგში, რომ ჩვენ სწორედაც რომ აღშენებლობაზე ვსაუბრობ და აღშენებლობის ერთ-ერთი შემადგენელი ფაქტორი ის არის, რომ უნდა გამოირიცხოს რისკები ამ აღშენებლობის პროცესის შემაფერხებელი, რაც შეიძლება იყოს და პირდაპირ მინდა ვთქვა, რომ ნაციონალური მოძრაობა და მისი გურუ მიხეილ სააკაშვილი სანამ არსებობს ბუნებაში, ეს საფრთხე იქნება და პოლიტიკურ მოსავლეში სანამ ერთხელ და სამუდამოდ საზოგადოება არ გაუშვებს ამ სექტას, მანამდე მუდმივად ვიქნებით ესეთი გარკვეული რისკების ქვეშ და ისინი მუდმივად იქნებიან რევანშისტულ განწყობაზე და მიზანი ექნებათ რამენაირად დაბრუნდნენ ხელისუფლებაში და ხელში ჩაიგდონ ძალაუფლება. მე ახლა მინდა გითხრათ, რომ დღევანდელი ეს განცხადება, რომელიც გააკეთა მთავრობამ, მე მინდა ამას მართლა სიხარულით შევხვდე და მიმაჩნია, რომ ძალიან კარგი რამ გააკეთა, ძალიან სამართლიანობა ითხოვს, რომ აღვნიშნოთ, რომ კარგი იქნებოდა თუ ეს გააკეთდებოდა ადრე და უფრო მეტი გულისხმერებით მოეკიდებოდა ქართული ოცნების გუნდი თავის მოსახლეობას, მათ ინტერესებს, მათ პრობლემებს, ჯეროვნად იზრუნებდა ამ პრობლემების გადაჭრაზე. რაზეც ახლა ჩვენ საუბრობთ გიორგია შენი პროექტიას
პროგრამა და ამის მსგავსი პროექტების განხორციელების შემთხვევაში საერთოდ ენა ექნებოდა ჩაგდებული ნაციონალურ მოძრაობას და ყველა ანტისახელმწიფოებრივ ძალას, მაგრამ სამწუხაროდ ნათქვამია, რომ ჯობს გვიან, ვიდრე არასდროსო და კარგია, რომ დღეს ეს ნაბიჯი გადაიდგა. თუ ამდენი არის დავალენების კონდე საქართველოში, რომ მას ისმა. სამწუხაროდ ახლა ეს ციფრები, ეს არის მთავრობის განცხადება, ახლა მე მთავრობის ყოფილი წევრი ვარ და კარგად ვიცი, ახლა მთავრობის დადგენილება ვერ შეიძლება იყოს, ეს არის პოლიტიკური პარტიის განცხადება, ეს არის მთავრობის დადგენილება, რომელსაც უყურებს და უსმენს მთელი მსოფლიო და ისინი ამ განცხადებას ვერც გაექცევიან და არც გაექცევიან, მე ამის დიდი იმედი მაქვს, იმიტომ რომ ეს ისე არ ხდება, მე წინ 2020 წელია და ღმერთმა ქნას, რომ ის ისულელი არ ჩაიდინოს არავინ და არ ქნას არ ეს პასუხისგებლობა რაც აიღოს არ შეასრულოს, იმიტომ რომ საერთოდ კოლაფსში ჩააგდებს საზოგადოების ცნობიერებას ასეთი მოქმედება. ამიტომ მე დარწმუნებული ვარ, რომ ეს დანაპირები შესრულდება, სამწუხაროდ მართლაც ამდენი ადამიანი ყავს და მე ძალიან მიხარია, რომ 600,000 ადამიანს უფრო უკეთესი ახალი წელი დაუდგება, ვიდრე ისელოდა თავის სინამდვილეში და მე მინდა იმ ადამიანებს მართლა გულწრფელად უგულშემატკივრო, მეც თანამოზიარებიყო მათი სიხარულის და მინდა ვთქვა, რომ ეს არის და ვისურვებდი, რომ ეს არის პირველი ისეთი ძალიან ეფექტური და ძალიან მნიშვნელოვანი და საჭირო ნაბიჯი ხელისუფლების მხრიდან საკუთარი მოსახლეობის ინტერესებისთვის და ვისურვებდი და ვიმედოვნებ, რომ ხვალ ახალი უკეთესი ნაბიჯები მოყვება ასეთ ინიციატივას, რაც გამოიხატება იმაში, რომ საზოგადოებას მიეცემა საშუალება სრულფასოვნად უპატრონოს თავის ქვეყანას, ამაში გულისხმობ რას, რომ საზოგადოებას მიეცემა საშუალება დასაქმდეს, შექმნას დოვლათი, უპატრონოს თავის ოჯახს და უპატრონოს თავის ქვეყანას. აი მაშინ ვიქნებით წელში გამართული სახელმწიფო, როდესაც ხელისუფლება მოახერხებს მისცემ შესაბამის განათლება, კვალიფიკაციას თავის მოსახლეობას, უზრუნველყოს მას სწორი პროექტების და პროგრამებით, სადაც ხალხი შექმნის სარჩოს, შექმნის დოვლათს საკუთარი თავისთვის, საკუთარი ქვეყნისთვის. აი ეს არის უმნიშვნელოვანესი და ძალიან ბევრი მცდელობა დავინახე სამწუხაროდ ამ სექტის ესეთი გუნხურვალე მცველებისგან, რომ აი რატო აქამდე არ გაკეთდა, ეხლა წინასაარჩევნო ტრიკია და ასე შემდეგ. ხალხო, ყველაფერში როგორ შეიძლება ხედავდეთ უბედურებას და ცუდს, რაც კარგია იმაზე უნდა ვთქვათ, რომ კარგია და რაც არ ვარგა იმაზე უნდა ვთქვათ, რომ არ ვარგა. კარგზე ვიძახით, რომ ცუდია და ცუდზე ვიძახით, რომ კარგია. ხა სააკაშვილის რეფორმებზე როდესაც მესაუბრება ვიღაცა და მელაპარაკება, რომ ის კარგია, ხა აბა მოდი დავფიქრდეთ, მიშა სააკაშვილი იდგა და ანონსებდა, რომ მე თქვენ აი ესეთ ძიმენ მდგომარეობას ჩავარდნილებს, დაგიბრუნებთ თანხებს, მოგცემთ თანხებს, რომ გამოხვიდეთ ამ დოხჭირი მდგომარეობიდან. იმას კი არ ეუბნება, რომ დაგასაქმევთ პროექტებს, გავაკეთებთ საქმეს, დავიწყეთ. არა, თქვენ გავძარცვა ოლიგარქებს და იმათი ფულით გადაგიხდით თქვენ ამ გადასახადებს. კვლავ აანონსებს ეს მართლაც ფსიქიურად დაავადებული ადამიანი, რომ ისევი დავიწყებ რეპრესიებს. ანუ კონდენსა ისევ არ იქნება დაცული. ხო, ისევ არ იქნება დაცული, ადამიანები არ იქნებიან დაცული, სამართალი არ იქნება ქვეყანაში, სხვის ინტერესების შეფასებით მოხდება, ვინ არის და ამას სიკვდილი იმას ჩამოხრჩება. ანუ კიდევ რეპრესიული მანქანის ამოქმედებაზე ფიქრობს, გეგმავს და ძალიან კარგად მანიპულირებს და თამაშობს გაჭირვებული ადამიანების მდგომარეობით და რაც გამოიხატება იმაში, რომ ამ გაჭირვებულ ადამიანს, შეძლებულ ადამიანს აზიზღებს. ის კი არა, რომ მაგალითის საშუალებას აძლევს, კი არა, რომ ეუბნება, რომ შენც რომ გახდე წარმატებული, მე მოგცემ ამის ყველა რესურს, შეგიქმნი ამის შესატყვის ნიადაგს. არა, წავართ მე ვიღაცას, მოგცემ შენ. აი ეს არის მათი აბსურდული აზროვნების. ისეთი აღარ ვიქნებიო, რომ ამბობს. არა, ისეთი აღარ ვიქნებში, მე სულ ყოველთვის ის მახსენდება ხოლმე და ის მაფიქრებს, რომ ისეთი აღარ ვიქნებში იგულისხმება ის, რომ განა უკეთესი ვიქნები, არამედ იმ შეცდომებს არ დაუშვებ, რომ ხელისუფლება დავკარგო. ძალაუფლება დავკარგო, ანუ უფრო კარგად იმის არის. შევნიღავ წამებას უფრო. სეთურმა სეთური რო ამბობს, 4 ღორი უნდა წამომეყვანა და 18 უნდა დამეტოვებინა, მაშინამდეს არ გამებედავდნენო. ალბათ ეგ აქვს ამ გეუბნებით, ეს ადამიანი მართლა ფსიქიურად შეურაცხყდია, თუმცა სამწუხაროდ კარგად იცის როგორ ითამაშოს ადამიანების გაჭირვებაზე
მათ რეალ რთულ ვითარებაზე, კარგად იცის, როგორ გამოიყენოს სხვისი დაჩდებული შეცდომა, თავისი შავი თეთრად როგორ წარმოაჩინოს. და რაღაცა ეტაპზე მას ეს გამოსდის. მაგრამ საზოგადოება მას მიაჩნია შტერად, ეთყობა და შტერეგონი ვარ სულ. აქვე მინდა კითხოთ ბატონო. ეს დავიჯეროთ. რაც არ ქონდა გაკეთებული, იმასაც ფუთავდა და იმასაც კარგად წარმოაჩენდა. ამ ხელისუფლებას რა დაემართა კი, მაგრამ მართლა ბევრი რაღაცა აქვთ გაკეთებული და რატომ ვერ ახერხებენ იმის წარმოჩენას, რაც გააკეთეს მაინც? საქმე იმაში მდგომარეობს, რომ იცით რა არის პოლიტიკა, არის ადამიანი, რომელიც ფიქრობს, რომ გააკეთებს რაღაცას და საქმე თვითონ ილაპარაკებს ყველაფერზე. მაგრამ სამწუხაროდ დღევანდელ გარემოში, რაშიც ჩვენ ცხოვრობთ, დიდი მოთხოვნილება გაჩნდა PR-ზე. გჭირდება ეს PR-ი, რატომ ხარ საზოგადოების მოთხოვნა, რომ აი სოციალური ქსელი იქნება თუ ვირტუალური სამყარო, რომელიც კარგად აქვს დათვისებული ანტისახელმწიფოებრივ ძალებს და აი ისე ფუთავენ ამ თემას გარეთ, რომ წვიმდეს, შიგნით გიმტკიცებენ ოთახში, რომ გარეთ მზიანი ამინდია. მაგრამ ჩვენ ვალდებულნი ვართ, რომ იქაც რომ ნახავთ ინფორმაციას, მე გავაღოთ ფანჯარა და გავიხედოთ გარეთ მართლა მზიანი ამინდია თუ წვიმამოდის. ასე ბრმად არ უნდა ვისმენდეთ და ვიჯერებდეთ ყველა იმ ინფორმაციას, რაც სოციალურ ქსელში სხვადასხვა სუბიექტი თუ ორგანიზაცია ავრცელებს. დღეს კიდევ ერთი დეტალი მინდა აღვნიშნო, მუდმივად მიმდინარეობდა აპელირება იმაზე, თითქოს ჰააგის ტრიბუნალით ჩვენი მეომრების დაჟდა მოხდება, საბრალდებო სკამზე დაჟდებიან ჩვენი გმირი მეომრები და საზოგადოების და საერთაშორისო სამართალი მათ გაასამართლებს. აი ტვინ გამოლაყებულის გარდა ახლა ამას მოიფიქრებდა ვინმე. მე მინდა უთხრა და შევახსენო ადამიანებს, რომ გახლავართ ყველა საქართველოში წარმოებული ტერიტორიული მთლიანობისთვის ყველა ბრძოლებში მონაწილე ადამიანი. მე ბედნიერი ვარ, რომ რამოდენიმე ჭრილობა მაქვს მიღებული ბრძოლაში. რატო ვარ ბედნიერი, გეტყვით რა. ამით იმას ვასაბუთებ, რომ ჩემი ქვეყნისკენ გამოსროლული რამოდენიმე ტყვია პატივი მერგო ღმერთისგან და ჩემი სხეულით შევაჩერე და ჩესე შეაჩერა ჩემი მეგობრების დიდმა უმრავლესობამ და იბრძოლა იმისთვის, რომ უფრო მეტი არ დაგვეკარგა სამწუხაროდ, რაც პოლიტიკოსების, ზოგიერთი პოლიტიკოსის არასწორმა ქმედებამ დაგვეკარგინა. ამიტომ კიდევ ერთხელ ვამბობ, ვიღაცები, რომლებსაც საერთოდ არ უომიათ, საერთოდ თავში აზრათა წარმოსულია, წასულიყვნენ და საკუთარი სიცოცხლე გაემეტებინათ საკუთარი სამშობლოსთვის, ჩვენ ვინც ვიომეთ, არა გვაქვს ის თავხედობა და ის უზნეო აზროვნება, რომ ვიღაცას ვაყვედროთ, რომ თქვენზე უკეთესები ვართ, იმიტომ რომ ვიომეთ. დალოცვილო, ვისაც არ გიომია, ჩვენ გვაყვედრით საქართველოს და ჩვენ გვეუბნებით, რომ სამშობლო არ გვიყვარს, ან სამშობლოზე არ ზრუნავთ და ვინ გვეუბნება ამას? ის, ვინც მართლა გასტუკს ღეჭავდა, არასდროს არ მიყვარდა ამაზე ლაპარაკი, მაგრამ ჩემი ქვეყნის მთავარსარდალი, რომელიც დამფრთხალი ვირთხასავით გარბოდა, მიატოვა სტუმარი, საგარეო საქმეთა მინისტრი კუშნერი და ისე გამორბოდა, რომ სულ დაავიწყდა, რომელ პლანეტაზე იმყოფებოდა და ამ მთავარსარდლის წინამძღოლობით მართლა ღირსეული ბიჭები, რომლებიც ფრონტის ხაზზე იდგნენ, საერთოდ ახსოვდა თავისი მეომრები და საერთოდ ნათქვამია ესეთი რამე რა? ლომებს, რომლებსაც სარდლობს ცხვარი, იოლა დაამარცხებენ ცხრები, რომლებსაც სარდლობს ლომიო. და ამისთანა თხაცუნა და თხუნელა კაცი, რომელიც მართლა ლომივით ბიჭებს სარდლობდა, სამწუხაროდ გამარჯობა ჩვენ ვერ გვეღირსებოდა. დღეს ცდილობს, რომელსაც დიდი ალბათობით ალბათ შეიძლება დაუძახოს ჰააგის სასამართლომ და მას დაუსვა სტრასბურგის სასამართლომ, უკაცრავად ჰააგის მეთქი, დაუძახოს სტრასბურგის სასამართლო და დაუსვას მას კითხვები, ამით დამრთხალი და შეშინებული, იმიტომ რომ ის არის ავადმყოფურად შიშარა ადამიანი და მატყუარა, რაც მთავარია, იმიტომ რომ შიშარა ადამიანების თვისება არ იყოს უაპელაციოდ მატყუარა. აი თვითონ ვერო იჯერებს აი ამ სამარცხვინო პულებს, არა, თვითონ ჯერა. აი მაგალითად როგორც ეხლა ვიზრდით მეომრები და ჩვენი თანდასწრებით როდესაც საუბრობდა, როგორ გაექცა ღრუბელ რუსულ თვითმფრინავს, აი ხა
ჩემ 9 წლის შვილ გაბრიელს რომ მოუყვა ეს ისტორია, მოკვდება ბავშვი სიცილი. ჯვარი წერია. აი ასეთი, ესე იგი, თურმე არანაირი სასიგნალო საშუალებები, გადამცემი საშუალებები, რა ქვია, ობიექტის სანახავი საშუალებები იმ თვითფინანს და აღჭურვილი არ არის არაფრით, არ რადარით, არაფრით. თურმე ერთი მხედველობის არეალი აქვს თვითფინავი, რომელიც ორი მახით, ანუ 2000 კილომეტრ საათის სიჩქარით მოძრაობს, ზებგერითი სიჩქარით. იმან თუ თვალი არ მოკლა თურმე სხვა თვითფინავს, წარმოიდგინეთ, ისე ვერ ხედავს და ვერ ანადგურებს. და აი ღრუბელ შეუვლია სააკაშვილს თურმე დამალვა და დაბა. აი ესეთ ადამიანს ხალხო, აი უბრალოდ კითხვა დაუსვით ნებისმიერ ადამიანმა, ვინც იძახის, რომ ოცნებაზე ვარ გაბრაზებული და მინდა სააკაშვილი. თუ ოცნებაზე ვარ დალოცულებო გაბრაზებული, თუ არ მოგწონს სამართლიანად ძალიან ბევრი შეცდომა მათი, თუ არ მოგწონს მათი დიდი ხნის განმავლობაში დამოხრუჭებული ქვეყნის განვითარების პროცესი, რაღა სააკაშვილზე უნდა გავაკეთოთ არჩევანი და რაღა უკან უნდა წავიდეთ და რატო უნდა ჩავარდეთ იმ ჯალათურ რეჟიმში და რატომ არ გვინდა რომ შევქმნათ უკეთესი მოძრაობა, რომელიც ქვეყნის წარმატებაზე იქნება ორიენტირებული, პროფესიონალი და ღირსეული კადრებით იქნება დაკომპლექტებული. მე არ გულისხმობ ჩემ თავს ვიღაცამ შეიძლება დაიწყოს აა შენ გინდა იყო არა პატივცემულიო, არ გულისხმობ ჩემ თავს, თუმცა არც არაფერი საფუძველი არ მაქვს ეგა ვინმესთან თავი ვიმართლო, მაგრამ მართლა არ გულისხმობ, არა ვარ პოლიტიკაში და არ მაინტერესებს ამ ეტაპზე ეს პოლიტიკა. მე მაინტერესებს კარგად მოგეხსენებათ გიორგია შენი პროექტიას დაწყება, რომელიც ზუსტად ვიცი რომ ქვეყანას ისრაელის გამოცდილებით წაიყვანს წარმატებისკენ, მივიღებთ ბევრად უკეთეს გარემოს ვიდრე დღეს ვიმყოფებით და რაც მთავარია თითოეულ მოქალაქეს ექნება შესაძლებლობა და შანსი ჩაერთოს ამ პროექტში და თვითონ გახდეს მჭედელი საკუთარი კარგი მომავლის და არ იყოს სხვისი ხელის შემყურე. ნუ თუ ეს ძნელია ვინმე რომ გაიგოს. ეს ერთი და მეორე, ის ადამიანები კიდევ რომელიც ის ოფიცრები, მაღალჩინოსანი გენერლები, რომლებიც გამოდიან და მაღალჩინოსნები, სამხედრო მაღალჩინოსნებს გულისხმობ და გენერლები, რომლებიც გამოდიან და ურცხვად საუბრობენ იმაზე, რომ თითქოს სააკაშვილის რეჟიმი თუ არ დაბრუნდა, ჩვენ ქართველ მეომრებს გაგვასამართლებენ. ბიჭებო, ძალიან ბევრს კარგად გიცნობ და ერთად გვიბრძოლია და გვიომია. ასე რამ დაგაჩიავათ ერთი კითხვა? ასე რა სამარცხინოდ აი ამ განცხადებას როგორ აკეთებთ? განა მზად არ ვიყავით იმისათვის, რომ ვინმე ვიცოდით, ომში რომ მივდივით, რომ ცოცხლები ჩამოვიდოდით. ეს ყველავინ არ ვიცოდით წინასა. და რახან ღმერთმა ცოცხლები დაგვაბრუნა. ეხლა უნდა დავიწყოთ სიკვდილიში ცახცახი და რაღაც სულელური განცხადებების კეთება. ან თუ ვინმე დამიძახებს, მე ვარ მეომარი. დამიძახებს ვინმე, დამისვავს კითხვებს რა, იმის თავი არა, მაგ პასუხები გავცე? და საერთოდ ეს არის ის სასამართლო, რომელიც ფაქტებზე და ნივთ მტკიცებულებებზე აგებს თავის გამოძიებას. ჯარისკაც ვინმე ამას ედავება, რა თქმა უნდა, არავინ არ ედავება. მაგრამ პოლიტიკოსების განცხადებები ამ პროცესზე ვერ მოახდენს გავლენას ვერცერთ ვარიანტში. უბრალოდ ამ პროცესით ჩვენ მივიღებთ იმ შედეგს. არის თუ არა რომის ხელშეკრულების ხელისმომწერი რუსეთის ოკუპანტი რუსეთი? ეს მეორე თემაა, მაგრამ საზოგადოება დაინახავს, მთელი მსოფლიო დაინახავს რა დანაშაულები ჩაიდინა რუსეთმა ქართველი ხალხის წინაშე და ამით ეს კიდევ იქნება ჩვენი ქვეყნისთვის ძალიან წინ გადადგმული ნაბიჯი. მაგრამ როგორც კი ამ თხაც უნდა სააკაშვილმა გაიგო, რომ მას შეიძლება ვინმე დაუძახოს და კითხვები დაუსვას, გულის ხეთქებით ეხლა ცდილობს დეზინფორმაციის საშუალებით თავისი აი ამ სამარცხინო დეზინფორმაციის მატარებელი რუსთავიორის მეოხებით და კიდევ თავისი პარტიის ზოგიერთი ლიდერ წარმომადგენლის ტლიკინით ხალხი შეიყვანოს შესთავაზ მეომრებს უთხრას, ეუბნება რომ აი ხალხო, ბიჭებო, თქვენ დაგიჭა. არ ვართ პატივცემულო ჩვენ ესეთი მშიშარანი, რომ კითხებს გაურბოდეთ. და არ ვართ ის ადამიანები, რომლებმაც არ ვიცით რა ვაკეთოთ სააკაშვილისგან განსხვავებით. და თუ მას დაუძახებენ, თვითონ იფიქროს თავის თავზე რა პასუხებია გასაცემი.
მე ძალიან გული მტკივა, რომ ვიცხოვრე იმ პერიოდში და იმ ეპოქაში, როგორც სამწუხაროდ ყველამ, როდესაც ხელისუფალ მთავარ სარდალი აღმოგვაჩნდა ყველაზე მშიშარ ადამიანი, ვინც კიდაბარებულა საქართველოში. ყველაზე მშიშარ ადამიანი, რომელიც თვალებში ნაცას გვაყლეს და გვიმტკიცებს, რომ მაგარი კაცია და ახლა ყველა მეხსიერება ამნეზია არა გვაქვს რა საზოგადოებას და ვიცით ვინ ვინ არის და რა რა არის და ახასიათებთ ესეთი რამე შენ გიწებენ ცრუბრალდებების წაყენებას იმისათვის რომ თავის მართლების რეჟიმში ჩაგაყენოს და თავისი ტყუილი დამალო ახლა მე ვარ ის ადამიანი მივახსენებ ნაციონალურ მოძრაობიდან თუ ვინმე უსმეს რომ კიდევ ერთხელ ყრუებისთვის ზარი ერთხელ დარეკესო მაგრამ კიდევ ერთხელ გავაგებინო მე ურცხვათ თქვენმა პარტია დამიწყო დაბრალება იმისი რომ თითქოს მე ვეტერანების სიები გადავეცი ან საიდუმლო სიები გადავეცი ოკუპანტ რუსეთს ახლა აი რომელი ტვინაღძობის თავში ში მოიხარშე როგორ მაინტერესებს და აი ეს რა მოხდა მეგი გოცირიძეს და ელისო კილაძეს რომელიც გამოდის და აცხადებს რომ შიხიაშვილზეო მაქო რაღაცა მასალაო და არ ვაძლევ მეგი გოცირიძეს იმიტომ რომ მეგი გოცირიძემო აიყვანაო თავის ადვოკატა თო ის ადამიანი ვინც ნაციონალურ მოძრაობას ლანძღავს მე მივწერე მეგი გოცირიძეს და ეხლა აქედანაც თუ მოусმეს ვეთქვი გამოცვალოს ის ადვოკატი ერთი რა მასალაა ელისო კილაძეს რომ გადასცეს და დამიმტკიცონ ერთი მე ხვალ უნდა მომტკიცო არაფერი არ გადამიცი არავისთვის და დანაშაული და ისე რა საბუთებზე გადავებიან ბატონო ირაკლიანი აქ არის საუბარი იმაზე რომ ჩვენ უნდა გაგვიკეთებინა ფასდაკლების სისტემა ვეტერანებისთვის 25%-იანი ეს მე თინახი და შემო უფრო ცუდად გააკეთა ჯარში იგივე და დაარქვა არმი კარდი და ჩვენ უნდა გავაკეთებინა 25%-იანი ფასდაკლება რომელიც ვეტერანებს რა თქმა უნდა კარგ შეღავას მისცემდა და ამაში გვეხმარებოდნენ ჩვენი ებრაელი პარტნიორები. ანუ პირადი ბარათები უნდა დამზადებულიყო. ეს არის პერსონალური ინფორმაცია, რომელიც დევს CSGO-ს საიტზე. უბრალოდ პერსონალური ინფორმაციის გადაცემას აქვს თავისი წესი, კანონით განსაზღვრული, თუ არ არის პერსონალური ინფორმაციის მფლობელი თანახმა ინფორმაციის გადაცემაზე, მისგან შეუთანხმება და ინფორმაციის გადაცემა არ შეიძლება. ჩვენ დაუკავშირდით თვითოულ ვეტერანს, ვისაც ჰქონდა სურვილი, რომ ამ პროექტში მიიღო მონაწილეობა და მათი თანხმობის შემდეგ გავაკეთეთ მათთვის ფასდაკლების ბარათები. თუმცა ეს პროექტი შემდგომ არ გაგრძელდა. რა შეგავათებს ითვალისწინებდა? ეს ითვალისწინებდა, რომ სხვადასხვა სავაჭრო ცენტრში კვების პროდუქტების შეძენისა და საწვავის ჩასხმისას სხვადასხვა სახის ფასდაკლების სერვისი უნდა შეეთავაზებინა და ეს ვინაიდან კომპლექსურად უნდა გაკეთებულიყო თითოეული ვეტერანისთვის, იმიტომ რომ მოიხსენებათ 73000 ოჯახია ვეტერანი საქართველოში დაფიქსირებული კანონით, ეს არის 300000-მდე ასე თქვი მოწყვლადი ჯგუფი და შესაბამისად ამ ხელა სეგმენტი ბაზრის, როდესაც ხდებოდა ნებისმიერი კომერციული სტრუქტურის მომხმარებელი ინტერესი იქით ამხედანაც არსებობდა და ეს ადამიანების მიიღებდა ესეკეთეს და ისინი გარანტირებულ კლიენტს. აი ამაში იყო მთელი ანუ არანაირი საიდუმლო ინფორმაცია. რა საიდუმლო ეს არის კიდევ ერთხელ პერსონალური ინფორმაცია CSGO-ზე და ახლა ერთი რამემიც მაინტერესებს. ადამიანი გარვადებით რო რაღაცას ყიდულობს, ეს ინფორმაცია არის საჭირო. ზუსტად აი პილასოსი რომ იყიდოს ტვერსასრუტი მაღაზიაში არაი თუმოროუში ჩათვალეთ იგივე ინფორმაცია უნდა დაუტოვოს იმ ადამიანმა და ეხლა წარმოიდგინეთ ხალხო. როდესაც აი ამ სისულელეს გაბრალებენ და გაიძულებენ რა რომ ადამიანმა თავი დაიცვა ეხლა ამდენი ამიტომ მე წავედი და სასამართლოში შევიტანე საჩელი რომ თქვენ ეხლა ადეკით კეთილი ინებეთ და დამიმტკიცეთ ჩემი ჩადენილი დანაშაული რომ წინააღმდეგ შემთხვევაში მოიხადეთ ბოდიში, იმიტომ რომ თქვენი დაუსჯელი აზროვნების და მოქმედების გამო ძალიან ბევრი ნორმალური ადამიანი ცილის წამების მსხვერპლი ხდება. და ოკუპანტები რა შეშია ბატონო? და ერთი რამეც არის ახლა, თუ მე ვარ ამერიკული ორგანიზაციის წარმომადგენლობის დირექტორი, პროამერიკულის კი არა, ამერიკული ორგანიზაციის წარმომადგენლობის დირექტორი. რაღა რუსებს მივცემდი თუ რამე უნდა გამეყიდა და ესეთი უარგისი თუ არ. ვის ფულს ბეჭდავს და მეტი ფული აქვს, მაშინ იმათ მივცემდი იმ ამერიკელებს, თუ ამერიკელებზე საიდუმლო ინფორმაციის გადაცემა სამშობლოს ღალატი არ არის. ანუ თუ მე ჩავიდინე, უნდა ვიშდე სამუდამო პატიმრობა უნდა მქონდეს მოსჯილი სამშობლოს ღალატის მუხლით. და
აი ასეთი იაფასიანი, მაგრამ მიზანმიმართული და მრავალი ადამიანის მერე კიდე გახმოვანებული ტყუილი ნებისმიერ ადამიანს, ვისაც დაინახავენ რომ ცდილობს რაღაცა გააკეთოს, წამოიწყოს ამ ქვეყნისთვის საკეთილდღეო, სამიზნედ ზუსტად ამ ადამიანს ირჩევენ. ისინი ძალიან დიდი ხანი იყვნენ გატრონულები და ხმას არ იღებდნენ ჩემი მისამართით, როგორც კი დაინახეს რომ არიქა ქვეყანაში შეიძლება დაიწყოს რაღაცა სასიკეთო პროექტი, რომელიც ხალხს ფეხზე დააყენებს და ქვეყანას წელში გამართავს, მაშინ სოფიანი ძაღლებივით მომესივნა და ხან ისე 24 საათით ჩემ ნაცვლად ჩოხაზე ლაპარაკობდნენ, თითქოს მაგათ უჭერდა წელში ჩემი ჩოხა. ჩაეცვა ხო და ვერ გავიგე ახლა ადამიანებს, რომელსაც არ აქვს სინდისის გრძნობა, ძალიან რთულია მასთან კამათიც და ურთიერთობაც, იმიტომ რომ არაფერი არ აწუხებს, ვერ შეარწყვენ, ამოზე ვერ შეაგდე. ეს ქალბატონი ხო ცნობილი ცილისამებელი, ცნობილი. ასეთი ლავია, აი ეს იწევს და კანონში არის ისეთი განმარტება, რომ ცილის მწამებლობა დანაშაულად არ ითვლება. ერთადერთი უნდა მოხერხდეს, რომ მან თავისი იმით, რა ქვია, სასამართლო გადაწყვეტილი აღიარებინო, რომ ბოდიში მოიხადოს და პატივცემულო საზოგადოება. მე თუ დღეს თუ მე მომაყენებენ ამ შეურაცხყოფას, რომელიც უსამართლოა და არასწორია ჩემს მიმართ და არ მაქვს საშუალება, იმიტომ რომ ისინი შეიძლება 1001-ად იყეფებოდეს და მე ერთმა ვერ მოახერხო, რომ გადავფარო იმათი ლაპარაკი და ტყუილი და საზოგადოებაში ჩალექონ ინფორმაცია, თითქოს მე ჩავიდინე ასეთი რამე. როგორც მანამდე ყვიროდნენ, რომ პორტირებული შიხიაშვილი იმდენი ხან იძახის, ზოგმან მართლა დაიჯერო, რომ პორტირებული არის შიხიაშვილი. შიხიაშვილი ნაციონალურ მოძრაობას არჩევნებამდე 2012 წლის არჩევნებამდე დაუპირისპირდა იმ ჯალათური რეჟიმის გამო. მე და ნებისმიერი ადამიანი დადგა არჩევანის წინ და შეებრძოლა ამ რეჟიმს. დავამთავრეთ ჩემ მე და ჩემმა მეგობრებმა ეგენი თბილისში და აი მართლა პორტირებული ვინც არის, ჩამოგითვლით. პორტირებული არის უგულავა. პორტირებულია ბოკერია. და მთელი ის 21 კაციანი ბანდა, რომელიც ის პარლამენტში, რომელიც ნაციონალურ მოძრაობაში, ნაციონალურ მოძრაობას ასე ჩევიდნენ პარლამენტში და მერე გამოიყვნენ, ცალკე ფრაქცია შექმნეს, ევროპული საქართველო ცალკე პარტია შექმნეს და ვასვასი დაიწყეს ქართული ოცნების ლიდერშიპთან. ეს ყველამ კარგად იცის, ჩემგან არავინ არ გაიგო. დამთავრებაში რაზგულისხმოთ ბატონო? დამთავრებაში იმას გულისხმობ, რომ ეს პიროვნული მართლობა ერთი კაცის საგრაბო ის არ უნდა ყოფილიყო ქალაქის მერი, ის უფლება მოსილება არ უნდა ჰქონო და რაც ჰქონდა უგულავს, იმას თავის ტანზე თარგივით მორგებული ჰქონდა მთელი ძალაუფლება თბილისში. ძალთა სამართლიანი განაწილება მოხდა ხელისუფლების, საგრაბულოს დაუბრუნდა ის უფლება მოსილება რაც უნდა ჰქონდეს, რასაც ხალხი, რატომაც ხალხი ირჩევს და მეც მიესა ის უფლებები, რითაც მეტი შესაძლებლობა გაკეთოს საქმე. ხა ვინ რას აკეთებდა, როგორ აკეთებს, ამაზე მე ნუ მომთხოვ პაზოს, მაგრამ სამართლიანობა როგორც მოითხოვდა რომ ყოფილიყო, ის გაკეთდა და არ მიეცათ 800 მილიონიანი ბიუჯეტის ერთპიროვნულად განკარგვის საშუალება და თავიანთი პარტიული ინტერესებისთვის გამოყენება, რისთვისაც უგულავა იჯდა ციხეში. ხა ვინმე თუ მეტყვის, არა ეგრე არ ხდებოდა, პატივცემულებო უგულავა ციხეში იჯდა ბიუჯეტის არამიზნობრივი ხარჯვის გამო, რომელიც გამოიყენა საკუთარი პარტიის დასაფინანსებლად, არჩევნების დასაფინანსებლად და არა ერთხელ. და ამიტომ მე და ვიღაცა თუ ამბობს, რომ მე ნაციონალური მოძრაობის წევრი ვიყავ, კიდევ ერთხელ მურმან დუმბაძეს მიხედით. ერთი რამეა, მურმან დუმბაძეს, აი ადამიანს რო შეხედავ, ჭინკაკ მახსენდება რა ელემენტალოდ. და მეორე მომენტია, მე ვიყავი ფრაქციის წევრი, მე ვარ პოლიტიკოსი, მაქვს უფლება ვიყო ნებისმიერი ფრაქციის წევრი, მაგრამ ეს არ ნიშნავს, რომ ვარ მათი პარტიის წევრი. როდესაც დავინახე ჯალათური მოპყრობა საკუთარ მოსახლეობასთან მიმართებაში, მე როგორც პოლიტიკოსმა გავემიჯნე ამ პოლიტიკურ ფრაქციას და დავუპირისპირე და შევქმენი ჩემი პოლიტიკური ერთეული, ჩემი ფრაქცია, რომელსაც ეწოდა თავისუფლება. ეხლა ამ ქმედების გამო მზად იყო ნაციონალური მოძრაობა, მე ჩემი ოჯახით გავენადგურებინა და ერთმანეთში ლაპარაკობდნენ, რომ 1 ოქტომბრამდე ვაცალოთო, შიხიაშვილისგან გმირი არ გავხადოთ და მე მოვთხოვოთ პასუხი პირველივე ხეზე დავუკვირდეთ. ანუ ანგარიშორებას ისი გულისთვის უნდა დამკიდო, რომ არ მომწონს შენი პოლიტიკა, ანუ არჩევანი მაქვს ჩემი ხალხი თუ თქვენი სექტა და ჩემი ხალხისკენ ვიხრები? ამიტომ ვარ მოღალატე? ამიტომ ვარ ცუდი ადამიანი? და მე ყოველთვის ეგ მაგარჩევანს ვაკეთებდი მთელი ჩემი ცხოვრება და ღმერთმა არ გამაკეთებინო სხვა არჩევა. ერთი ფრაქციიდან ფრაქციიდან
ფრაქციაში გადასვლა რატო უნდა ითვლებოდეს ხო ღალატი თითქოს რაღაცა ანუ მათ მხარეს თუ არ ხარ ეს არის სექტისთვის თუ არ ხარ მათიანი მაშინ ხარ მათი მტერი ანუ განსხვავებული აზრის მოსმენა არ შეუძლიათ და რაც მთავარია განსხვავებულ აზრს ებრძვია მოსმენა კიდე უბედურება ანადგურებენ განსხვავებულას და ესენი ლაპარაკობენ დემოკრატიაზე აი სრული სასაცილო საზოგადოება ოცნებას კიდევ ერთხელ ვამბობ შეიძლება კი არა მართლა აქვს უამრავი შეცდომა დაშვებული და ხელისუფლების ძალაუფლების ტკბობაში შეიყვანა ნაციონალურმა მოძრაობამ ტექნიკურად აი შეუსრულა ეს მაგრამ კარგია რომ საზოგადოებამ შემოულაწუნა და გამოაფხიზლა ოცნება და კარგად დაანახა თუ როგორ უნდა მოიქცეს იმისთვის რომ ისიც არ გაუყენოს პოლიტიკურ მოუსავლეთში ბატონო ირა აი ახლა სწორედ აი ამ სიტუაციაში მე ვიცი რომ თქვენი ხელისუფლების წარმომადგენლებთან შეხვედრებიც ჰქონდათ შეახსენეთ თუ არა მათ გიორგია შენი პროექტიას შესახებ და მიიღეთ თუ არა ვთქვათ მათი მხრიდან რაიმე დამოიმედებელი განწყობა და პოზიცია ეცით რა არის მე მქონდა შეხვედრები ამ პროექტთან დაკავშირებით ხაზგასმით ვამბობ და არჩევნებთან დაკავშირებით ჩემ მეგობრებსაც ჰქონდათ შეხვედრები ანუ საინიციატივო ჯგუფის წევრებს და მინდა უთხრა საზოგადოებას რომ დღესდღეობით ახლა მე კარგად მესმის რომ ამ საარჩევნო ციებ-ცხელებაში ჩართულია თლიანად თითოეული მათგანი და რთულია რომ ახლა ამ წამშივე მოთხოვო მათ რეაგირება მაგრამ კიდევ ერთხელ ვამბობ თუ დღეს ხვალ ისინი ვერ ეთქვენ რომ ამის შესახებ ინფორმაცია არ აქვთ დღეს მიიღეს მათ ინფორმაცია ხვალ ველოდები ეს პირობითად ვამბობ უკეთებას ვაკეთებ ხვალ ველოდები მათგან გარკვეულ ნაბიჯებს თუ ისინი ამ ნაბიჯებს არ გადადგამენ კიდევ ერთხელ ვამბობ ხალხო ვიყოთ ორიენტირებული წინ სვლაზე და არა უკან სიარულზე მაშინ შესაბამისად ეს ხელისუფლება მიიღებს მოსახლეობისგან იმ წყრომას რომელსაც სამართლიანად დაიმსახურებს უკვე მიიღეს უკვე მაგალითი ყველა დაინახეს და ხედავენ რომ საზოგადოებასთან მე აი ვენაცოლე ჩემი ერთს და მეამაყება ჩემი არის რომ ვიღაცას გონია რომ ძალიან სპონტანურად იღებს ქართული საზოგადოება გადაწყვეტილებებს არა ქართული საზოგადოება გადაწყვეტილებებს იღებს იმ ძალიან მნიშვნელოვან მომენტში ძალიან სწორად და ზუსტად როგორიც უნდა მიიღოს თავისი მომავლის შესაქმნელად და მე დარწმუნებული ვარ რომ ქართული ოცნებისთვის და იმეც ვიტოვებ რომ ქართული ოცნებისთვის ეს საზოგადოების მიერ გამოხატული მოქმედება რაც პირველ ტურში აჩვენა იქნება ძალიან კარგი გაკვეთილი და იმედი მაქვს რომ არამწარე არამედ კარგი გაკვეთილი იმისათვის რომ მომავალში თავისი ნაბიჯების გადადგმის დროს, თავისი ნათქვამის სიტყვის დროს და თავისი დანაპირებების გაცემის დროს მუდმივად ახსოვდეს, რომ პასუხისგებლობა აქვს შესრულებაზე. უნდა შეასრულონ. ვერში თუ ვერ ასრულებენ, უნდა ქონდეს მას ობიექტური მიზეზი, რომლის შესახებაც საზოგადოებას კარგი იქნება წინსწრები თუ აცნობებენ და ეთქვიან რომ აი ეს არის ობიექტური ის მიზეზი ის გამოც ამ ეტაპზე ამ დროში ჩემი დანაპირები ვერ შევასრულე თუ ის იქნება სამართლიანი მიზეზი და ადეკვატური დარწმუნებული ვარ ამას საზოგადოება გაუგებს თუ იქნება ის სიზარმაცის წინდაუხედავების შედეგი მაშინ საზოგადოება ამას არაფათი ბატონო ირაკლი ჩვენს გადაცემას მოკლედ უყურებენ ჩვენი ოპონენტებიც, ანუ ნაციონალური მოძრაობის წარმომადგენლები, რომლებიც თავისი ჩვეული, ვთქვათ, ირონიით გვეპასუხებიან, მაგრამ არაუშავს ზაღლიყებს, ქარავანი მიდის. მაგრამ ერთ რამესაც ვიტყვი, ნაციონალებო, მინდა იცოდეთ. ქარავანი რომ მიდის, ბავშვზე და მოხუძზე ჩქარა ვერ წავა. ანუ სხვა სიჩქარით ვერ ვის. ეს რას ნიშნავს ვიცი მე ხომ მე ვიცი რომ კარგად ვერ გაიგეთ და გაგიმართოთ რომ ბავში სხვა სიჩქარით მოძრაობს და მოხუცი სხვა სიჩქარით და ქარავანის ვალდებულება არის ბავშვის სიჩქარესა და მოხუცის სიჩქარეს შორის ისეთი ტემპი შეარჩიოს არც ერთი დაკარგოს და არც ერთი გაანაწყენოს არც მეორე და ყურადღება მიაქციოს ერთსაც და მეორესაც აი ეს არის სახელმწიფო აზროვნება რომელიც უნდა იმართებოდეს ქვეყანა და
თქვენგან განსხვავებით ბავშვები ვიტრო ერეკებოდი და ჩამოგჭათ ნახევარი საზოგადოება 90% საზოგადოებას და დატოვეთ წყურვალი და მშიერი, მაშინ უნდა გეფიქრათ, რას აკეთებთ და თქვენ გეგონათ რომ თუ ბევრს ნათულას ანთებით, ამით ხალხში სიკეთეს აჩენთ. არა, თქვენი დათესილი ბოროტების შედეგია დღეს ბევრი რამ რაც ქვეყანაში თავს დაგვატყდა და თქვენი დადებული ნაღმებია, რომელიც სამწუხაროდ დღეს ფეთქდება და სამწუხაროდ ამ ნაღმებზე ბევრჯერ აფეთქდა ოცნება. ბატონო ირაკლი, აქ ჩვენი მსმენელი გვწეს ლაშა გოლუბიანი, ადვოკატი. მოგესალმებით მეგობრებო, ამარჩენებში აუცილებლად გავიმარჯვეთ, მაგრამ ეს იქნება ხალხის გამარჯვება. ჩვენ არ დაუშვებთ, ჩვენ არ დაუშვებთ ნაციების მობრუნებასო. ჭეშმარიტად მე ეჭვიან მეპარება რომ გავიმარჯვებთ, მაგრამ ეს იქნება არა ეს არის ხალხის ეს მართლაც ხალხის გამარჯვება იქნება. ანუ ოცნება ნახა რომ ხალხის მხარდაჭერის გარეშე ის არაფერს არ წარმოადგენს. სასახად დაანახა ეს საზოგადოება. ადრე თუ ვინმე ფიქრობდა რომ ოხ ჩვენ მაინც მოუგებთ. ანუ ცუდი არაფერი არ მომხდარა. პირიქით კარგი მოხდა ყველაფერი. დაინახა დაანახა უფრო სწორედ ქართულმა საზოგადოებამ ეს არის ჩემზეა დამოკიდებული ვინ იქნება ხელისუფლებაში. так маркла ყვითელი ბარათი აჩვენა ოცნებას მაგრამ კიდევ ერთხმობ ნაციონალურ მოძრაობა აქ აცდილობს რომ იქურდოს და ხალხს ეუბნება რომ ჩვენ გავემარჯვეთ თქვენ არა პატიმცემ თქვენ არავინ არ ხართ და არავინ არ იქნებით არასდროს ეგ თქვენ გონიათ რომ რამე ხართ ხალხი აქ მთავარი ამ ხალხმა იმი თქვენ კი არ დაგიჭირათ ხარი ხალხმა კიდევ ერთხელ ვამბობ უსაყვედურა და სამართლიანად ოცნებას მაგრამ მეორე ტურში როდესაც თქვენ გგონიათ რომ თქვენ გამარჯვებთ, ხალხი თქვენ მოგიჩენთ კონკრეტულ ადგილს და ის ადგილი კარგად დაიმახსოვრეთ, იმის მეტი არ გეკუნით. თქვენ ისეთი რამე ჩაიდინეთ საკუთარი მოსახლეობის წინაშე რომ აი იმდენად უტიფრები ხართ და იმდენად უსირცხულები რომ ერთხელ არ მოგიხდიათ ბოდიში. გულით ერთხელ არ შეგინანიათ. როგორც კი საუბარია რამის შენანებაზე, იმ წუთში თემას გაურბიხართ. იმ წუთში ამბობთ აი მაგალითად ასე რომ აი, აი, ხალხმა ჩვენ მაგაზე მოგცა საკათერა გააკეთე და აღარა ვართ ხელისუფლად თქვენ რა გააკეთეთ. არა, პატივცემულო, თქვენ მაგიტომ კი არ უნდა იძახდეთ ბოდიშს. დანაშაულებები საკუთარი ხალხის წინააღმდეგ ჩადენილი სადამსჯელო ღონისძიებები. მე მინდა გავახსენო და აი, ვისაც წარმოსახვის უნარი აქვს, მინდა მოუყვე ხო განადგურდა ეს კადრები. მაგრამ ჩემი თვალებიდან არ გამოვა ეს კადრები. მე საკრებულოს დეპუტაცია წავიყვანე ნაციონალური მოძრაობა არ წამოვიდა, უმცირესობათი როცა იყო უკვე საკრებულოში, შეგნებულად არ წამოვიდა, რომ ენახა თავიანთი დანაშაული და დაენახა თუ ვის ემსახურებოდნენ და აი რა არის ღალატი, აი ამას კიდევ მონად დაურჩები და ისევ მონად დაუდგები ასეთ მოძალადეს, შეხარ ერის მოღალატე, ქვეყნის მოღალატე. ყველამ ნახა ეს აუპატიურების კადრები და იქ იყო ერთი კადრი კიდევ ესე და მინდა ყველას ადამიანი რომელიც მაგიდაზე მაგიდის ფეხებზე ფეხებით იყო მიბული და ხელები მაგიდაზე ჰქონდა დაჭედებული ანუ ბორკილებით წინ აყურებინებდნენ ცოლს და ქალიშვილს როგორ უყრიდნენ კასში ჩასმული ყავდათ გაკოჭილი ცოლი და ქალიშვილი და შიგნით უყრიდნენ ქვეწარმავლებს წარმოგიდგენიათ რახმაზე გაქიოდა ის ბავშვი ან ის ქალი როგორ და მე მაშინ ფიქრობდი რომ არ უნდა ნახოს მეთქი ეს ფართო საზოგადოება კიდევ ერთხელ ლინჩის წესით გაგასამართლებდა სახლებში ჩაკხოცავდათ. თქვენ მართლა ქვეწარმავლებოდა. ეხლა გამოდიხართ და იძახეთ ჩვენ უნდა დაუბრუნდეთ ხელისუფლებაში. თქვენ როგორ ლაპარაკობთ საერთოდ ამას? მე საუბრობ ამას, მე არაფერს არ ვერჩი რიგით ნაციონალური მოძრაობის წევრებს, რომლებიც კოორდინატორები იყვნენ, მხარდამჭერები იყვნენ, ამის შესახებ ინფორმაცია არ ჰქონდათ და ასე შემდეგ. ეხლა ხო გააქვთ ხალხო? ეხლა ხომ ხედავთ ის 30 თქვენი სექტის ლიდერშიპი, ვინც არის რაზე არიან წამსვლელები, რისიმ კადრებლები, საკუთარ ხალხზე როგორ შეუძლიათ იძალადონ. გეუბნებით, ამას ჩემი თვალით ნანახს, მაგრამ კიდევ ვიმეორე, ფეხებს უნდა უკოცნიდეთ ბიძინა ივანეშვილს, რომ მისმა ავტორიტეტმა ჩააქრო ის საშინელი ტალღა, რომელიც თქვენ გიახლოვდებოდათ სამართლიანად, სხვათაშორის თქვენი ჩადენილი ბოროტებების გამო და იცით რატომ? თელ ერს რომ არ მოგჭროდა მსოფლიო საზოგადოებაში თავი. თელ ქვეყნიერებას რომ არ დაენახა რომ ველურები ვართ. იმ მსოფლიოს ვერ აუხსნით ჩვენ რომ თქვენ ამაზე წამსვლელები ხართ და თქვენ ამის კეთებლები. თუმცა ეს კადრები ჩემთან ერთად ბევრმა არას საერთაშორისო არასამთავრობო ორგანიზაციის ხელმძღვანელმა ნახა და
თითქმის ყველა ელჩმა იმ დროინდელმა ვინც საქართველოში იმყოფებოდა და თქვენ შიგ თავსი არ გამოგეცლება და გარედან რა ქურქს მოიგებთ კრავის თუ ბატკნის მნიშვნელობა არ აქვს შინაგანად ხართ აი სულით ესეთი არსებები და ხალხო ნაციონალური მოძრაობის წევრებო ან ხარდამჭერებო მინდა იცოდეთ რომ ვერას დროს ეს წვინიცნეული ადამიანი სააკაშვილი კაცთა მოყარე ადამიანად არ გადაიქცევა მან არც ქართული საქართველოს ისტორია იცის არც ქართული გული და ჯიგარი აქვს არც აღზდილია ამ წესებით და ამ ტრადიციებით და წეს თქვენ გინახავთ როგორ ხუმრობენ და როგორ საუბრობს ჩვენს ეკლესიაზე ჩვენს მამებ წმინდანებზე როგორ საუბრობს ერთი კაი კაციო წმინდანებშიო მარტო რა ქვია წმინდა გიორგიო დანარჩენი არც ერთი არ მომწონს აი იდიოტია ხალხო სულით გაუნათლებელი არსება და აი ეს ბრბო რომელიც მის გარშემო არის შემოკრებილი ეს ბრბო არ შეიძლება ქვეყანაში მართლობის სადავებს მივაკაროთ შეიძლება მომავალში ძალიან ბევრი ხელისუფლება მოვიდეს არ მოგვეწონოს კითხვები კონდეს გამოუცვალოთ ახალი ავირჩიოთ ეს არის დემოკრატიული ცხოვრების პროცესი მაგრამ ალბათ მყოფები ხალხო ეხლა შეიძლება გრანატა ანუ ლიმონკა ყუმბარა მისცე ხელში მაიმუნს წარმოიდგინეთ მაკაკა რომელსაც ხელში უჭირავს ყუმბარა და დარბის ოთახში აი როდის გაუშვებს ამ ყუმბარას ხელს რო არიცი და როდის ააფეთქებს ყველას იქ მყოფს თავის თავთან ერთად ჩვენს ბავშვობაში ერთი ისეთი კარგი ხარტულა გამოთმა იყო დაუმალეთ გრანატა რუკა ხაბიზა დაუმალეთ ბავშვებს ასანთიო მაგრამ აი დაუმალეთ ნაცებს ძალაუფლება შეიძლება ითქვას მე გური ყველაზე ამბობ იცი რა არის ადამიანს ყოველას მოგხვდა ცხოვრებაში შეცდომა მეც მათ შორის რა თქმა უნდა და ძალიან ბევრი და ბევრჯერ მინანია და მადლობა ღმერთს რომ ეს ინანული არ მტოვებს და მაქვს უნარი ადეკვატურად შევაფასო ჩემი განული ცხოვრებაც მაგრამ ერთი ნამია არასდროს არ მიღალატია ჩემი ქვეყნისთვის არასდროს არ მიღალატია ჩემი რწმენისთვის და ასე არის ყველა ნორმალური ადამიანი და შეცდომებზე კიდე მივსულოთ ერთმანეთს და ადამიანები მიტომ ვართ რომ მოუხადოთ ერთმანეთს ბოდიში და მიუტევთ როგორ უნდა მიუტევო ამათ როცა სინამდვილეს ნობა არ აქვთ აი რანაირად უნდა მიუტევო არ შეიძლება ეს აქ ბევრი ისეთი შემოდის ბატონო ირაკლი რომელიც პირდაპირ მიშოლობით ბალზე ზის და ტყემლის კურკებს ისხვის და ალბათ ის ტყემალი მას ძალიან მოჭრის პირსაც და გემოვნებასაც არაუშავს მე მინდა ბატონო ირაკლი თქვენი აზრი მოვისმინოთ ამასთან დაკავშირებით კიდე მოიცოდეთ პატივცემულებო გამირეკეთ ვისაც ესე ძალიან ხუხილის ისა გაქვთ წარმოდგენა თქვენს თავზე ნებისმიერთ ამზათვა პირადად შეგხვდეთ ასე ნუ დაიღლეთ ნუ იქნებით კლავიატურა არ გვიგებს პასუხი შეიძლება რომ მაგრამ თუ ვინმეს მართლა გაქვს პრეტენზია და დამისაბუთოთ ამ პრეტენზიას ზაგვარ ბოდიშიც მოგიხადოთ მაგრამ თუ არ იცით ცეცხლთან ახლოს თამაში არ ვარგა შეიძლება რაღაცა თითები დაეწვას ალბათ ალბათ ჯობს რომ მათ ესეთი მრისხანე სიტყვებიც მოისმინონ ბატონო ირაკლი მრისხანე არა გაფრთხილება მრისხანება ზონახო მერე ნახო ხელისუფლების ასე რომ თქვათ ფავორიტ კანდიდატის ხარდამჭერ პლაკატებზე დაიმალა თავად ხელისუფლების ფავორიტი კანდიდატის სალომე ზურაბიშვილის ვიზუალური გამოსახულება და იქ გამოჩნდნენ ქართული ოცნების ლიდერშიპის ლიდერები რომლებიც საზოგადოებას მოუწოდებენ სალომე ზურაბიშვილის ხარდამჭერისკენ რა რით ახსნით თქვენ ამ მოვლენას ისინი თვლიან რომ სალომე ზურაბიშვილზე მეტი რეიტინგი აქვს თუ თქვათ არა ეს არის პირველად სიმართლე გითხრათ მე ეს პლაკატები რო ნახე არ მქონდა ერთგულ სასიამოვნო რეაქცია და ვერ გავიგე ამ პლაკატის შინაარსი და როგორც საზოგადოების ალბათ დიდი ნაწილი დაიბნა ახლა ეწერა გვერდზე პრინციპული არჩევანი სალომე ზურაბიშვილი 58 და ამბროს ერთი ფოტო მეორე ფოტო სხვადასხვა ადამიანი ალბათ პიარ ტექნოლოგს მაგრამ არ ვიცი ახლა ვინ არის და რატო მქნა ესე მაგრამ მიზნად ის ქონდა რომ ეჩვენებინა ერთობა იმ ადამიანების რომ მთელი ოცნების ლიდერშიპი ბიზინა ივანიშვილი დაწყებული აქტიურად უჭერს მხარს და ვართ ერთნი ამის ჩვენება უნდა და რომ ჩვენ ვართ ერთნი არ ვიცი ხომ ეს კარგია თუ ცუდია, მაგას გამოაჩენს მე 28 ნოემბერი, მაგრამ
იცით რა არის, აი პლაკატების გამო ნამდვილად არ დამარხავს ქართული საზოგადოება ნაციონალური მოძრაობის ამბიციებს. ქართული საზოგადოება ნაციონალური მოძრაობის ამბიციებს დამარხავს მისი ჯალათური წარსულის გამო. და არა ამ პლაკატების გამო მიიღებს ხმებს ვინმე. აი დარწმუნებული ვარ. ისე სალომე ზურბიშვილი რაღაც თავისიანად ვერ მიიღო თითქოს, ხო? ქართულმა საზოგადოებამ. ქართულმა საზოგადოებამ მინდა იცოდეს და მე აი ჩემი გულწრფელი ადამიანური ხო მაქვს უფლება რა ჩემი მოსაზრება და გამაჩნდეს და რჩევა თქვა. აა სალომე ზურაბიშვილის პრობლემა იმან კი არ შეუქმნა რომ აი ესეთი რა თქმა უნდა შეუქმნა, მაგრამ ისეთი თავარი დამაზიანებელი ქართული სალომე ზურაბიშვილისთვის რუსთავი ორის დეзинფორმაცია და ნაციონალური მოძრაობის დეзинფორმაცია კი არ იყო მათგან გავრცელებული. არამედ ის იყო რომ ქართველობამ ვერ მიიღო ის შინაურად. მან ვერ გაითავისა ეს ადამიანი როგორც თავისიანი. იუცხოვა. იუცხოვა მისი მეტყველების გამო და კარგად დაუჭირეს ეს მომენტი ნაციონალებმა, მისი მეტყველება რომ ქართველისთვის ენა ძალიან მნიშვნელოვანია. ხო, სააკაშვილი იყო დაალაგებულად მეტყველება. ხო, მაგრამ არა, ამას მე რას ვამბობ? მამული ენა და სარწმუნოება ქართულში რომ ის არ დაბადებულა საქართველოში ეს მამული თვა. ენა ბევრი ხარვეზი აქვს. სარწმუნოებასთან წამოსთა რომ წამოსთა არასწორად გამოთქვა მართმადიდებლობა მართმადიანი ვარო და უკვე აი სამივესთან ესეთი არასწორი შემხებლობა რომ გამოამჩინა ქვეცნობიერზე ქვეცნობიერში ადამიანში იმუშაო ეს ჩემიანი არ არის. ამიტომ მე მგონი დამეთანხმებით ხო ამასაც ვამბობ. ამ ადამიანთან არის სწორად ასახსნელი რომ მე ხა მაგალითად ჩემთვის მიფიქრები რა კაცობა ხა მესამე თაობის ემიგრანტია. მე მინახავს ამერიკაში დაბადებული ბავშვები ქართულ ოჯახებში, რომლებიც უკვე ვეღარ მეტყველებენ ქართულად ერთ თაობაში. საქართველოსთან წასულებს ავიწყდებათ თვითონ. ერთ თაობაში ვეღარ მეტყველებენ. ახლა მე მინდა ეს კი არ ვამართლებ, მაგრამ მოდი ესე ალალა და გულწრფელად ვისაუბროთ. მესამე თაობის მე რამხელა ძალა და რამხელა სიყვარული და რამხელა მახსოვრობა იყო საკუთარი სამშობლოს წინაშე და პასუხისმგებლობა რომ ენა არ დავიწყებული ყარ გამკრალი ყარ გადაგვარებული ხო და ხსომებოდა მას თავისი სამშობლო და სამშობლოს განცდა სწორად ქონოდა მიუხედავად იმისა რომ ეს სამშობლო თვალით არ ქონდა ნანახი 50 წლამდე ანუ ეს დადებითია პირიქით მე მიმაჩნია რომ ეს ძალიან დიდ სიყვარულზე მეტყველებს და თუ ქალბატონი სალომე მოახერხებს და იტყვის და მიიტანს ქართლის გულამდე თავის სიყვარულს სამშობლოს მე საქართველოს მიმართ რასაც ატარებს მაშინ მიიღებს კიდეც უფრო გაცილებით დიდ ნდობას საზოგადოებაში აი სკეპტიკოსებიც კი ის ხარეს არ თქმა უნდა და აი ერთი რამეც მინდა თქვა აი ეს პოლიტიკური ნიანგი რო გამოვარდა სააკაშვილი და დაიწყო ლაპარაკი რო ვიღაც ებრაელი აფერისტი ებრაელი ჩამოათრიეს ჯერ ახაც გამოავლინა რომ როგორი უტიფარია და ავატყოფი ამისი აზროვნება თავი ვერ შეიკავა და აი ანტისემიტური განცხადებები ალბათ პირველი ქართველი ანტისემიტური განცხადებებს როგეთებს ქართულ პოლიტიკაში ერთადერთი ალბათ ბუნებაში საქართველოს ხელისუფლება რა წორია მეფე ვეზირები თავადები და ასე შემდეგ თუ დემოკრატიულ სახელმწიფოში მართველები არავის ანტისემიტური განცხადება არ გაუკეთებთ, რომ ჩვენს ბუნებაში ეს აზრს. ჩვენი სულიერი ძმებია 26 საუკუნოვანი ძმობა გვაქვს ებრაელებთან და ებრაელებმა ძალიან ბევრჯერ დაამტკიცეს ეს დიდი სიყვარული და მე ქეც ვიხრი და დიდი სიყვარულით მიმართავ ჩემ ებრაელ ძმებს, რომ არ მიიღოთ ეს შეურაცხყოფად. ოჯახი ამანტყოფის გარეშე სამწუხაროდ არასდროს გამონათქვამია და ყავს ესეთი ავატყოფი თქვენს და ჩვენს და მე გიხდით ამის მისმაგივად ბოდიშს და არ მიიღოთ ეს და თანაც იმ ადამიანზე ვინ ჩამოვიდა იმაზე გაიძახდნენ ანტი პიარის შავი პიარის დიდო სტატია ვაი თქვენს პატრონს რუსთავიოს მიმართავ და ნაციონალური მოძრაობის ყველა განაყარს ერთად აღებულს მთელი თქვენი აზროვნება აწყობილია ანტი პიარს რუსთავი თუ გინდავა კაცი ფსიქიატრიულში მოახვედრო დილიდან საღამომდე აყურებინა რუსთავიო და გაგიჟდება
ბატონო. აი შეიძლება ისევე როგორც დამახინჯდება. აი ყვე წალი რო დაუდგა და მე უშიშარება ჯამთალ ადამიანებს რო აგიჟებ და ხუმბებ. ფსიქიატრი. აი მე გეუბნები ხوارისნო, ყველა მიცის ალბათ რომ მეცნიერები დამტკიცებულია რომ წყალს რომელსაც დაელაპარაკები იღებს ინფორმაციას და თუ კარგ სიტყვებს ეუბნები და კრისტალიზაციას გაუკეთებ ძალიან ნათელი კრისტალები შეება და რომ გალანძღავ და შეურაცხყოფას მიაყენებ ძალიან ფუშტება სუმსაც ქიუშებს აა ცუდ კრისტალიზაციას უწევთ აი რუსთავი ორთან რო დადგა ჭიქა წყლით იმ წყლიდან ვის დალევს მოიწამლება ნამდვილს რა დამიჯერეთ აი საშინელი აურა მოდის შესანიშნავი შედარება და კიდევ ერთხელ ვამბობ რამოდენ მე სპეციალურად მქონდა ხოლმე ხა მაინტერესებდა რას საუბრობდა რუსთავიორი და ყოველთვის სხვას რო უყურებდი მასაც უყურებდი ბოლო ერთი თვის განმავლობაში მისი ყურება გახდა შეუძლებელი აი ფსიქიურად დაავადებული ადამიანების ისტერიკა აი რუსთავიორი თავისი ვიზუალით ბოლომდე დაემსგავსა ნიკა გვარამიას აი ფოტო რო გადაუღო რუსთავიორს არ გამსკი და ნიკა გვარამიას ხოვრების სტილით შარლით აჩეჩილით მე მოგლედ აი რაღაცა საშინელი ვიზუალი აქვს რაცა გვარამიას აი ნორმალური ადამიანები ყველა დამეთახმებით იგივე ვიზუალია რუსთავიორს ერთი ერთში ბატონო ირაკლი ჩვენ ძალიან ცოტად როგჩება მაგრამ მე აუცილებლად უნდა დაგისვათ ეს კითხვა იმიტომ რომ თქვენ ბრძალდებით მეომარი თქვენ საქართველოს ტერიტორიული მთლიანობისთვის ყველა ბრძოლაში გაქვთ მონაწილეობა მიღებული თქვენ აქვე ამ ეთერში ახსენეთ ხატოვანი შედარება რომ ნაციონალური მოძრაობა იმიტომ არ არის ალაუფლების ღირსი რომ ის არის პირობითად მაკაკა რომელსაც ხელში უკავია ყუმბარა აი მე პირადად როგორც ჟურნალისტ როგორც უფლებადამცველს მაქვს ინფორმაცია რომ როგორი შედეგითაც არ უნდა დასრულდეს არჩევნები ნაცები გეგმავენ შეერაღებულ გამოსვლასაც კი იმ საბაბით რომ მათ არჩევნები გაუყალბეს ანუ ხალხი თქვათ არ მივა მათ უბრალოდ ხალხი მხარს დაუჭერს ხელისუფლების ფავორიტს გაიმარჯვებს ხელისუფლების ფავორიტი მაგრამ ნაცები გამოვლენ შეერაღებული გზით. მე მინდა გკითხოთ, რა იღონოს საზოგადოებამ იმ ყუმბარი ხელში ყუმბარით აღჭურვილი მაგაკას წინაშე. ისიც რა არის, მე ხლა აი როგორ წავართოთ ეს ყუმბარა? პირველ რიგში მიხდნენ რომ საზოგადოებაში გაჩნდა ეს რეალური ფიქრი, რეალურად გაჩნდა ეს ფიქრი, წუხილი და დაიწყეს რუსთავიორის საშუალებით დაცინვა აი ამ განგაში შემცველი მართლა საგანგაშო ვითარების რომ აო კარგი ხა გამარჯვებული როგორ შეიძლება აღმოჩნდეს თან მოძალად მე არ ვიტყვი ხა და არ დავიწყებ ის ესაუბარს რომ კარგით რა ხალხო რისი გამკეთებლები არიან და კარგით რა ხალხო ვის რა უნდა დაუზიან არა ხალხო ისინი მართლა აზროვნებენ ასე და მართლა აქვთ მათ ტვინში მოხარშული რამენაირად შექმნან დესტაბილიზაცია ქვეყანაში იმისათვის რომ ხელისუფლებაში ყველა ფორმით და მეთოდით მოვიდეთ მათ არაფერი არ გააჩერებს ეხლა თუ არჩევნებში ისინი დამარცხდებიან სოლიდური განსხვავებით მათ ნაკლები შესაძლებლობა ექნებათ დესტაბილიზაციის მოწყობის. თუმცა მცდელობა ექნებათ. იმიტომ რომ ამას მთელი მსოფლიო უყურებს და რო დამარცხდებიან 15-20%-ით ვერ იტყვიან ის რომ ჩვენ არჩევნები გავიყალბეს. და აი ახლა უზურპირება მოხდა ძალაუფლების და აბა როგორ უნდა ვითვლინოთ ამათი ძალადობა და ასე შემდეგ ათასნაი ფრაზას მოიფიქრებ. მაგრამ თუ განსხვავება იქნება 2%-ი იმათ მეტი საფუძველი ექნებათ რომ ჩვენ არჩევნები გავიყალბოს და მეტი სურვილი ექნებათ მოქმედებების დაწყების რომელიც ანტისახელმწიფოებრივი მოქმედებები იქნება პირდაპირ თქვენ ძალადობისკენ მიმართული მე ვფიქრობ რომ საზოგადოება უნდა დაიცვას საკუთარი ქვეყანა და ქვეყანაში დემოკრატიული წესწყობილება და დემოკრატია დოყლაპიობა არ არის დემოკრატია არის ხალხის ბრძანებლობა. მენიშნა ფრაზა. ხო და
ამიტომაც თუ ვინმეს გონია რომ ხალხი დოყლაბია, გაბედოს და გამოვიდეს. მე ვარ იმ უბედური მოვლენების მომსწრე და მნახველი, რაც ჩვენს ქვეყანაში მიმდინარეობდა და საკუთარი სამშობლოს სიყვარულის ძახილით და საკუთარი სამშობლოს სიყვარულის დემონსტრირებით ერთმანეთს ქართველები ვესროდით ტყვიას. აგერ მე და ბატონი ზაზავს ხედვართ, ორი წარმომადგენელი, ერთი და მეორე ბანაკის და დღეს ვართ საუკეთესო მეგობრები და მისკენ გამოსროლ ტყვიას მზად ვარ ზედ გადავეფარ. ანალოგიურად. და ეხლა ჩვენ ნახეთ ეს უბედურება და აი ამ ჭინკებს, რომლებსაც არანაირი პასუხისმგებლობის ზნობა არ გააჩნიათ, აი ესე თამამად შეუძლიათ ესეთი მოქმედებები წამოიწყონ და ან გაიფიქრო. და ამიჯერით, ვეტერანები არა ვართ სიწყნარის მსურველი ხალხი, ჩვენ ვართ მშვიდობის მოყვარე ხალხი. სულ სხვადასხვა კონფორმისტები ჩვენ ვერ ვიქნებით. თუ ვინმე ხელს აწევს ჩემი სამშობლოს სამართლიან და ღირსეული ცხოვრების დანგრევაზე, დემოკრატიული წესწყობილების მოსპობაზე, ძალაუფლების უზურპირების მიზნით, ის აუცილებლად მიიღებს ტყვიას შუბში. ეს ცოტა ძიმეთ მოსასმენია, მაგრამ ეს ესე იქნება, იმიტომ ვინ ჩემი ქვეყნის დანგრევას მოინდომებს, ვინ ჩემს ქვეყანაში ხალხის გაუბედურებას მოინდომებს, კიდევ ერთხელ ჩვენ ვეტერანებს გვიყვარს მშვიდობა და არ მივცემთ რყევების შექმნის შესაძლებლობას არავის. მაგრამ თუ ტერი გამოჩნდება, ჩვენ ვიცით ტერთან მოპყრობა, იმას მოხდება ტყვია შუბში და ის იქნება ღირსი ამის. არამხოლოდ ვეტერანები, მე ვფიქრობ, რომ თუ ეს საფრთხე მართლაც გამოიკვეთება, იქ ქუძე კაცი დადგება, იმიტომ რომ საზოგადოებას მართლაც ახსოვს ის სუსხი, რაც ამ ნეგადაგვარებულმა არსებებმა ადამიანებსაც ვერ უწოდებ მათ იმ მეთოდებიდან გამომდინარე, როგორც ეპყრობდნენ საზოგადოებას, რაც დამართეს. ჩვენი გადაცემა დასასრულს მიუახლოვდა, მოახლოვდა არჩევნებიც და მე ვფიქრობ, რომ ქართულ ხალხს ეყოფა გონიერება, ყვითელი ბარათის მერე, რომელიც მან ხელისუფლებას უჩვენა იმ შეცდომების გამო, რაც ხელისუფლება ამ 6 წლის განმავლობაში ჩაიდინა, მართლაც წითელ ბარათს აჩვენებს მტავრალების გუნდს და ქართული საზოგადოების ინტერესი გაიმარჯვებს. ხოლო ხელისუფლება მე მგონი აი მაგალითების შემდეგ, რაც უკვე დღეს ლისტირაში ის აღმოჩნდა, მე ვფიქრობ, რომ განიარაღებული იქნება და იძულებული გახდება ხალხის გვერდით დადგეს. მე ბოდიშს ვიხდი ბატონო ზაზა, შეგაწყვეტინე საუბარი. მე აქვე მინდა უთხრა საზოგადოებას, რომ დამთავრდება 10 დღეში არჩევნები, ჩვენ დაგვიგმილი გვაქვს ჩვენს მოძრაობას, გავაგრძელოთ ის საჭირო და აუცილებელი საქმე ჩვენი ქვეყნისთვის, რომელსაც ქვია გეორგია შენი პროექტია. ჩვენ დაგეგმილი გვაქვს შეხვედრები უნივერსიტეტების, ბევრ უნივერსიტეტში სტუდენტებთან და დაახლოებით 12 საინიციატივო ჯგუფი გაიხსნება საქართველოში, რომელიც იქნება დესპანის საზოგადოებასთან გეორგია შენი პროექტიას მისატანად. აი ეს იქნება საზოგადოების იერარქი, გეორგია შენი პროექტია. ჩვენ და საზოგადოებო ერთად გავიმარჯვებთ. მომავალ შეხვედრამდე, პატრონი რადიო მსმენელებო და ონლაინ მაყურებლებო.